მოგესალმებით მეგობრებო, გადაკარი ბარიდან. დღეს აი ამ ატამს მინდა დავასხა არაყი. რანაირია ან რა ჯიშია? თუ იცით, დაწერეთ კომენტარში. ავთ არაყს. და ველოდებით ერთი კვირა. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი TikTok-ზე, Instagram-ზე და YouTube-ზე. მეგობრებო, გავიდა ერთი კვირა, ჩვენი ჩაჭყლეტილი ატამი არაყში დაძველდა, დროა გადავკრათ. ოპა. ვაუ, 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 ფანტასტიკური არომატი. ესეთი ფერი მივიღეთ. რა გვიმარჯვებს? ალე, გადაკარი მალე. ცოტა მძიმეა მეგობრებო. ატამის არომატი დაკრავს. 10-დან 8 ქულას დავუწერდი.